რუსეთი დიდი ხანია ისეთი სახელმწიფო, რომელიც ძირითადად საგარეო პოლიტიკაზე ამთლიანად ორიენტირებული და როგორც თავად რუსეთში ამბობენ ხოლმე, ყველანაირი პოლიტიკა საგარეო პოლიტიკა. შესაბამისად, მარტივად რომ ვთქვა, ეს არის ისეთი სახელმწიფო, სადაც კორუფციას პრაქტიკულად მოცული აქვს მისი ყველა სფერო და შესაბამისად შიგნით რაიმეს დიდი ცვლილების განხორციელება მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუკი რა თქმა უნდა სისტემური ცვლილება იქნება ან ამ შემთხვევაში ვიხილავ ჩვენ სრულ პოლიტიკურ წმენდას. რადგან სხვა ყველა შემთხვევაში უნდა წარმოიდგინოთ ჩვენ სისტემა, სადაც ყველას ყველაფერი უკვე განაწილებული აქვს და შესაბამისად რაღაცების ცვლილება უბრალოდ ჩარევის გარეშე, მასობრივი ჩარევის გარეშე უბრალოდ არ განხორციელდება. აი რა შეეხება საგარეო პოლიტიკას. საგარეო პოლიტიკა აქ უფრო სხვა როლს თამაშობს. ეს არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, ნეოიმპერიალისტური პოლიტიკა, რომელიც ხას უსვამს იმას, რომ რუსეთი არ წარმოადგენს სახელმწიფოს, რომელსაც რაღაც ეკონომიკური პოლიტიკა პრიორიტეტი მისთვის, სოციალური პოლიტიკა, არამედ ეს არის ორიენტირებულ ძველ ნოსტალგიურ დიდებაზე და შესაბამისად ძველი წარსულის ახლანდელ ასე ვთქვათ გაცოცხლებაზე, რაც მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება განხორციელდეს ძალადობრივი და ხისტი მეთოდებით. თავად სხვადასხვა ვლადიმერ პუტინს აქვს ღიად გაცხადებული თავისივე პირველ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, რომ მისთვის საყვანელი ფილოსოფოსი არის ივან ილინი და მისი პოლიტიკა იქნებოდა ივან ილინის დაფუძნებული, რაც ნიშნავს იმას, რომ მისთვის საგარეო პოლიტიკური ასპექტი და ამასთანავე ავტოკრატიული და ხისტი ტენდენციები იქნებოდა მისი პოლიტიკური თავარი ნიშა. აი ბატონ გიორგი, უკვე აქტიურად მიდის საუბარი მათ შორის დასავლეთშიც და კრემლის მხრიდანაც მოყვა ამას რამდენჯერმე გამოხმაურება შესაძლო ომზე ნატოსა და რუსეთ შორის. ბევრი საუბრობს ამაზე, სხვადასხვა დაზვერვის ინფორმაციაც იყო რაღაცა მსგავსი ტიპის, რომ ეგეც საშიშროება არსებობს. ეს რა გზავნილია წინასაარჩევნოდ რუსი ამომრჩევლისთვის? ეს არის მობილიზების ძალიან კარგი საშუალება. თავად უშუალოდ რუსეთში, რუსეთი როდესაც მას ჭირდება ესე ვთქვათ კიდევ ერთხელ ჩვენება, რომ ყველაფერი კონტროლ ქვეშა, ის აცხადებს იმას, რომ თითქოს ნებისმიერ უკანტახევა არის კეთილი ნების გამომჟღავნება. ნატოსთან ომი არის რეალისტური და თითქოს რუსეთს ამის შესაძლებლობა გააჩნია, თუ არ შეუძლია გამოიყენოს ბირთული იარაღი მაგ შემთხვევაში. ანუ ეს არის იმის მინიშნება, რომ თითქოს რუსეთი ისევ წარმოადგენს მთავარ წამყვან ძალას და რუსეთის ამომრჩევლისათვის ყველაფერი არის საკმაოდ მოდა დამაჯერებელი ეფექტის მქონე. და უნდა ვიცოდეთ ის მთავარი ფაქტიც, რომ პუტინმა პირველივე საპრეზიდენტო არჩევნები მოიგო ომის პირობებში. ამ შემთხვევაში შეშნეს ომზე მაგ საუბარი, მაგრამ მისთვის ომი იყო ერთგვარი და საბრძოლო მოქმედებების სხვადასხვა გამოხატულება. ეს იქნებოდა სირიაში, ეს იქნებოდა ჩეჩნეთში, საქართველოში, უკრაინაში, ყირიმზე მაგ საუბარი, ხო? ყოველთვის იყო ამასთანავე შიდა პოლიტიკის განხორციელების, ეფექტური განხორციელების საშუალება. ის ვამბობდა, რომ აგერ მე შემიძლია აღვადგინო ძლიერი სახელმწიფო და გამოვიყენო ამისთვის ძალა. სხვადასხვა ძალიან საინტერესოა, რომ სწორედ 20 წლის წინ საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც ჩატარდა რუსეთში, მაშინაც ვლადიმერ პუტინის მთავარი, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე იყო ნიკოლაი ხარისტონოვი, ვინც ახლაც მისი მთავარი მოწინააღმდეგეა ჭყალებში. მაშინაც ის თამაშობდა ერთგვარი გამოყენებული პოლიტიკოსის როლს, იმიტომ რომ ეს იყო ის პოლიტიკოსი, რომელიც სხვა პოლიტიკოსებს უნდა შეჩოჩებული იყო ნგვერძე და ახლაც მოხდა კომუნისტური პარტიიდან არ გახლავთ ხო ეს ადამიანი. დღესაც იგივე არის, იგივე ადამიანი უდგას მას მოწინააღმდეგე. რაც არის ძალიან საინტერესო ინდიკატორი, იმიტომ რომ რუსეთში შეიძლება გავდეს წლები, მაგრამ თამაშის წესები დიდად არ იცვლება. ეს არის ავტოკრატია, რომელიც დაფუძნებულია ხისტ მუხარებზე, აგრესიაზე, მაგრამ პრაქტიკაში შეიძლება ეს ყველაფერი არც არათოს არ განხორციელდეს. საუბარი მაქვს ნატოსთან კონფლიქტზე, მაგრამ ეს ბაკიბუქი, ეს კონტექსტის თამაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადგილობრივ პოლიტიკურ არჩევნებში. აი ბატონ გიორგი, ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა რუსი ოპოზიციონერი ალექსეი ნავალნი. დადასტურებული ფაქტი არ არის, თუმცა არ ყოველ თითქმის ყველა მიცის მსოფლიოს გარშემო რეალურად, რომ საქმე ისე არ არის, როგორც რუსეთის საგამოძიებო სამსახურები ამბობენ და შესაძლოა ის იყოს მოკლული დიდი ალბათობით. ამ ფონზე როგორ ფიქრობთ, რა გავლენას მოახდენს გრძელვადიან პერსპექტივაში ნავალნის გარდაცვალება პუტინის რეიტინგზე, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ნავალნის მეუღლე გამოიკვეთა როგორც ოპოზიციის ახალი ერთგვარი ლიდერი? ჩვენ როდესაც რუსეთს უყურებთ, რუსეთი არის ძალიან მყარი ტირანია. რუსეთი არ არის ისეთი დემო, ისეთი ავტოკრატიული რეჟიმი, რომელზეც გარედან შეიძლება რაღაც ეფექტების მოხდენა. აქედან გამომდინარე ნავალნის მეუღლეს პრაქტიკულად არანაირი ზეგავლენის საშუალების მოხდენა არ გააჩნია. ის კი არა, ჩვენ გვახსოვს იგივე ბელარუსი, რომელზეც ცოტა უფრო მეტი ზეგავლენის მოხდენა შეიძლება, აგერ ციხანოვსკაიას როლმა პრაქტიკულად ვერაფერი ვერ შეძლო, მიუხედავად იმისა, რომ მას დასავლეთის ძალიან აქტიური მხარდაჭერა ჰქონდა. რა ის არის ძალიან საინტერესო რეალობა იქიდან გამომდინარე, რომ ნავალნის ნაირი ფიგურები რუსეთს ახსოვს, მათ შორის უფრო დემოკრატიული, ბევრად უფრო დემოკრატიული, ვიდრე ნავალნი, იგივე ბორის ნემცოვი, ხო, რომელიც უფრო დემოკრატიული იყო ვიდრე ნავალნი, მაგრამ
ბორის ნემცომის სიკვდილმაც პრაქტიკულად არაფერი შეცვალა, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს სისტემა უჭირავს სულ რამდენიმე ადამიანს და ეს სისტემა არ არის მხოლოდ პოლიტიკური, ეს არის ეკონომიკური სისტემაც, ხო? ჩვენ როდესაც უყურებთ ესე ვთქვათ მის გარემოცვას, საუბარი მოქვს პუტინის გარემოცვაზე, ხედავთ ადამიანებს, რომელთაც აქვთ ერთგვარად ეკონომიკური ბერკეტები, აქვთ კონტროლი მაგალითად იგივე როსნეფტზე, გაზპრომზე, ნებისმიერ სხვა ორგანიზაციაზე და ამასთანავე წარმოადგენენ უშიშროების სამსახურის, ესე ვთქვათ, ქსეკავლენის მქონე ადამიანებს. იგივე ძალიან კარგი მაგალითია ნიკოლაი პეტრუშევი, რომელიც ესე ვთქვათ, გახლავთ პუტინის მარჯვენა ხელი, ხიდად ეს უცით ეს ცნობი ადამიანი არ არის. ნიკოლაი პეტრუშევს აქვს თავისი ესე ვთქვათ, ეკონომიკური კლანი, ანუ უკვეთეს ეკონომიკის დიდ ნაწილი მას ექვემდებარება. და სწორედაც თუ კი საუბარი გვაქვს პუტინის შემცვლელზე, სწორედ პეტრუშევების საგვარეულოზე მაქვს საუბარი და არ მოგეჩვენათ საგვარეულო ვორო ახსენე, რადგანაც სწორედაც დიმიტრი პეტრუშევი ახლა მოქმედი სოფლის მეურნეობის მინისტრი რუსეთში განიხილება ასე ვთქვათ მომავალ მემკვიდრედ. იმიტომ ეს სისტემა არ არის ისეთი, რომელშიც არჩევნები რაღაცას ცვლის. რუსეთს ყველაზე მეტად რისკზე შენია დამარცხება, აი ომში დამარცხება, ან არა სტანდარტულმა უბრალოდ ჯარისგან გაყვანამ და ესე დამარცხება მაქვს და ასევე დამარცხება იქნება. არმე აი კოლაფსმა არ მიიჩნია გამოფიტვამ რას. ეს ის შეიძლება რეალობას ვიხილოთ ჩვენ, ძალიან წააგავს ეს თანამედროვე ომი პირველ მსოფლიოს ამგაგებით. ამ შემთხვევაში შეიძლება ვიხილოთ სისტემის ნგრევა, მაგრამ დემოკრატიული პროცესები რუსეთში წარიმართოს, ხალხი ქუჩაში გამოვიდეს უბრალოდ და ხელისუფლება შეცვალოს, თუ კატასტროფა არ უძღოდა ამ ყველაფერს წინ, ნაკლებად სავარაუდო. აი ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, აი აქამდე, როდესაც ვინმე იტყოდა პუტინის ოპონენტი პირველ რიგში, აი ბორის ნემცოვის შემდეგ უკვე ყველას ახსენდებოდა ალექსეი ნავალნი. აი ალექსეი ნავალნის შემდეგ ვინ შეიძლება იგულისხმონ ხოლმე პუტინის მთავარ კონკურენტად, ვინმე თუ იკვეთება ოპოზიციიდან ასეთი? ნუ ამ ეტაპზე ბორის ნაძეშნი არის ადამიანი, რომელიც ცდილობს საკუთარი პოლიტიკის წინ წამოწევას, თუმცა ნაძეშნის პრობლემა არის ის, რომ ის ხარიზმატული არ არის. მისი შეხედულებები უფრო ანტისაომარია და უფრო არის რუსეთის საგარეო პოლიტიკის ამ შედეგების კრიტიკაზე ორიენტირებული, ამ მოამბობს, რომ რუსეთს ძალიან ბევრი სანქცია დაედო და ეს პრობლემაა, ვიდრე მაგალითად ის, რომ მას პირდაპირ პუტინის ხელისუფლებას ეწინააღმდეგება იგი. ასევე ვიხილეთ, რომ იგი არ დაარეგისტრირეს როგორც არჩევნებში პრეზიდენტობის კანდიდატად და შესაბამისად მისი როლი შეზღუდულია როგორც ასეთი. ხო, რა შეეხება ნავალნის მეუღლის როლი ეფექტური იმდენად არ არის, ამდენადაც ძალიან ბევრ რეალ პოლიტიკოს, რომელსაც მას კარგად ისნობს რუსეთს, ის ამბობს, რომ ნავალნის შესაძლებლობები ან შეხედულებები არის შეუთავსებელი თანამედროვე პოლიტიკური რეალობისათვის და შესაბამისად ნაკლებად სავარაუდო მისი წინ დამოწევა. აქ მნიშვნელოვანი არის სხვა რამ. რუსეთისთვის ახლა ყველაზე საშიში რამ არის, რამდენ უსთავრდა წარნა შეერგეს უკრაინის ტერიტორიაზე არსებული თავისუფალი რუსეთის ლეგიონი, რომელშიც სულ რამდენიმე ასეული სამხედროა, მეტი არა, რომლებიც უკრაინის მხარეს იბრძვიან, მაგრამ აი ასეთი ტიპის ლეგიონები, ასეთი ტიპის სამხედრო ძალები თვისებრივად შეიძლება უფრო ეფექტურიც კი აღმოჩნდეს, ვიდრე ნებისმიერი სხვა პოლიტიკური ფიგურა, რომელიც ან კრემლის მიერ იქნება კონტროლირებადი, ან კრემლის მიერ იქნება მოკლული. იმიტომ ეს არ არის სახელმწიფო, სადაც ადამიანებს თავისუფალი პოლიტიკის წარმოების საშუალება აქვს. ეს არის სახელმწიფო, სადაც ადამიანებს აქვს ან შეერაღებული ამბოხის საშუალება, რაც ჩვენ მიხილეთ ამ შემთხვევაში რამდენიმე თვის წინ, როდესაც პრიგოჟინის ქცევები ისე თქვა განმიხილეთ, ან ეს არის სახელმწიფო, სადაც პოლიტიკური დისიდენტები უბრალოდ ხდენან გარბიან და შემდეგ მათ დასდევს ესე თქვა რუსეთის უშრება. რთულ პოლიტიკურ სისტემაზე გვაქვს საუბარი, როგორც ჩინეთის გადემოკრატიულება შიგნიდან ძალიან გადება, ასევე ჩაკეტილი ავტოკრატიების, ანუ ეს არ არის 10 წლის წინანდელი ან 15 წლის წინანდელი რუსეთი, დღეს სხვა რუსეთია, ჩაკეტილი რუსეთია და რაც უფრო სანქცირებულია რუსეთი, კიდევ უფრო ჩაკეტილია. ამ ჩაკეტილი სისტემის ცვლილება მხოლოდ და მხოლოდ ეფექტურად გარედან შეიძლება ვიხილოთ.